2024 და 2025 წელს ძალიან ბევრი მაგარი ნოკაუტი ვნახეთ. ყველაზე მწარე და ყველაზე ბრუტალური დარტყმები. დღეს ცოტა განსხვავებული ვიდეო მექნება. ხელოვნურ ინტელექტს თხოვე რომ ამოერჩია 2024-ის და 2025-ის პირველი ნახევრის ერთად 15 საუკეთესო ნოკაუტი. რა თქმა უნდა, ყველაზე ბრუტალურები. მე კი შევეცდები რომ ეს 15 ნოკაუტი რიგითობის მიხედვით დავალაგო. ყველაზე ნორმალურიდან საუკეთესომდე. და სულ გვექნება 5 კატეგორია. ნორმალური, სადაც მოხვდება 5 ნოკაუტი, კარგი, სადაც ჩაჯდება 4, მაგარი, სადაც ჩაჯდება 3 ბრუტალური ნოკაუტი, ძალიან მაგარი, სადაც ჩაჯდება 2 და ბოლოს საუკეთესო, სადაც მიხვდებოდით რომ მხოლოდ 1 მოხვდება. სიაში ამ 15 ნოკაუტს სათითაოდ გავყვები, რომ მიხვდეთ რომელია და შემდეგ ვეცდები რომ მაქსიმალურად სამართლიანად და პირველ რიგში ჩემი გემოვნებით სუბიექტურად დავალაგო. სანამ დავიწყებ, შეგახსენებთ რომ ასეთ ბრუტალურ ნოკაუტებს და ასეთ ბრუტალურ ბრძოლებს ჩვენ კროკოსთან ერთად უყურებთ. ჩვენი ძმა და მეგობარი არის კროკო. ახლა კი ყველა ნოკაუტი დავალაგოთ ისე, როგორც საჭიროა. UFC 313 ღამის პერფორმანსის ბონუსი, რომელიც დამსახურებულად აიღო მაურისიო რუფიმ. ეს ყველაფერი მას შემდეგ, რაც მან ულამაზესი სპინინგ ფედკიკით ბობი გრინი უგონოდ მიაძინა ოქტაგონზე. რუფისთვის. თავარია გრინის წარმოსახალში არ იყოს ასე და კოჩეროს კარგი ბრძოლა! დათავდა ყველაფერი. ზარი დასასრული. რაუნდა კოჩეროს კუდარია! ზარის მაურისიო რუფი. ძალიან მაგარი, აი ბრუტალური ნოკაუტი რაც არის, აი ბრუტალური ნოკაუტი, მწარე პირუტყული ნოკაუტი რაც არის, თუ მაგ კრიტერიუმებით ავიღებთ და თან მე ვიცი, შემდეგი 14 კიდევ რაც არის და თქვენ სავარაუდოდ ფოტოებით შეიძლება იცნოთ უმეტესობა. ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე მაურისიო რუფის და ბობი გრინის ჩხუბს უბრალოდ ამ ნოკაუტს ჩავსვავ ძალიან მაგარში. ჩემი სუბიექტური გემოვნებით მით უმეტეს რომ მე ჰედკიკებით გათიშვა და ზოგადად აი სპინინგ ლეგ-კიკები და რაღაცა ძალიან მიყვარს. ეს ნოკაუტი იმსახურებს რომ იყოს აქ. ყოველ შემთხვევაში მოდი ამ ეტაპზე აქ დავტოვოთ. თუ რამე შეიძლება რაღაცას ადგილი შეუნაცვლო და ეს ოდნავ დაბლა ჩავიდეს, რაც ცოტა მეეჭვება. ნოკაუტი ნომერი 2 იმ 3 ბრძოლიდან, რომელიც ალექს პერეირამ ჩაატარა 2024 წელს. რიგით მეორე იყო ჩხუბი პროჰასკასთან. ნოკაუტს ბევრი ელოდა, მაგრამ არა იმ ფორმით, რომელიც ბრაზილიელმა შემოგთავაზა მეხუთე რაუნდის დასაწყისში. ეს არის თავარი პრობლემა პროჰასკასის, რომ მან და გამოიყენოს პერეირას წინამდე. დამთავრდება ეს ყველაფერი ძალიან მალე, მე მგონი. უკვე ვიცი კომენტარებში რაც მოხდება, მაგრამ კიდევ ერთხელ, იქიდან გამომდინარე რომ ვიცი და ვხედავ შემდეგი რა ბრძოლებია, ამ ნოკაუტს მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მაგარი იყო და ბოლოს პროჰასკას უბრალოდ სახე ალეწაკი არა, ზოგადად არსებობიდან გაქრა, ვერ მიხვდა სად იყო როჟა. ამ ნოკაუტს ჩავსვავდი ნორმალურში. ბრუტალურობიდან გამომდინარე. წეღან კი ვთქვი რომ ფეხით გათიშვა ძალიან მიყვარს თქო, მაგრამ ფეხით გათიშვასაც ხო გააჩნიეთ, ან აი აქ ჩანს ერთი ძალიან მაგარი ფეხით გათიშვა. გადავედით მესამე ნოკაუტზე. UFC 317-ზე, რომელიც სულ ახლახანს იყო, ანუ ილია ოლივეირას ქარდზე, რობოკოპი დაუპირისპირდა ჯეკ ჰერმანსონს. პირველ რაუნდში გრეგორი როდრიგეზმა აი ეს გააკეთა. ხო არ არის. ძალიან ძლიერ დაუსტვენიათ მისთვის. რობოკოპი გამიშა. კაი, ცალკე აღებული როგორც ნოკაუტი. ძალიან მწარეც ჩანს და რეალურად ძალიან მწარეც იყო. მე საერთოდ ვერ მივხვდი ეს მეორე დარტყმა რატომ დაამატა ესეთი ნოკაუტის მერე. ტიპს თავი უკან აქვს გადაგდებული, გონზე არ არის, არც მოძრაობს, პროსტა დავარდა დაეცა, გონზე აღარ არის და ზემოდან კიდე დაამატა. მაგრამ რაც არ უნდა იყოს, მე ბრძოლს ამ დროს ვერ გაამტყუნებ ფიზიკურად, იმიტომ რომ ერთი სული აქ ტიპი პროსტა მოკლას და გალიიდან გამოვიდეს. ხო და მოკლედ ბევრი რო არ გავაგრძელო, ჰერმანსონი, როდრიგეზი, მოდი ჩავსვათ ნორმალურში. ამის თქმა ალბათ ბევრჯერ მომიწევს, მაგრამ მაინც ვიტყვი რომ ეს ყველაფერი არის შედარებითი. რაღაცას ჯობია. ამიტომ ესეთი ცუდი წესია, რაღაცეებს ნორმალური ნოკაუტი უნდა დაერქვას. შეიძლება მე არ მინდა, მაგრამ ჯუბლისა და სალკილის ბრძოლა არის მიზეზი თუ რატომ არის ერლი პრელიმები არანაკლებ საინტერესო. ამ მომენტს ლაივში არ უყურებდი, იმიტომ რომ ჩვენთან ერლი პრელიმები არ გადის, რადგან სედანტას არ აქვს ლიცენზია. თუ არ ვწდები, ერლი პრელიმები არის Fight Night-ის ექსკლუზივი და მხოლოდ მათ ვებსაიტზე შეგიძლია ყურება. ხო, არ ვიცი. მე მგონია რომ მიჯრით მიეწყო და ეს ნოკაუტიც
სადღაც დაბლა წავა, მაგრამ მე ვიკამათებდი, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კარგი ნოკაუტია, დარწმუნებული ვარ, რომ ამაზე კარგი სპონა შეიძლებოდა, მაგრამ GP-მა ასე თქვა. თან ჯერ მარტო 2025 წელს რამდენი ნოკაუტი იყო უკვე და შარშანდელი რო გავიხსენო კიდე რამდენს მოთვლის კაცმა არის. მოკლედ, ჯუბლისა და სალკილდის ბრძოლა ასევე გავა ნორმალურში. ესე იგი გემრიელობები და ისეთი ყველაზე ბრუტალური რაღაცეები ცოტა მერე არის და ძალიან კარგი, პრინციპში მეც ეგრე მაწყობია. გადავედით შემდეგ ბრძოლაზე. მეორე კაცი ამ სიაში, რომელიც ფაითინგ ნერდებიდან არის, ჟან სილვა. ეს კაცი უკვე მოექცა ყურადღების ცენტრში. საკმაოდ სამართლიანადაც, ხო და მისი ნოკაუტიც მოხვდა ამ სიაში. არა, მაგარი კაცი, ანუ დარტყმა არ უნდა და დამატება აღარ უნდა და რა იმდენად დარწმუნებული იყო, რომ ეყვა ის მეორე დარტყმა, რომელმაც დააგდო და მითიშა. აი, უბრალოდ მოვალეობის მოხდის მიზნით დაამატა ის ზემოდან დარტყმები, რომ საჯს უბრალოდ გაიჩერებინა რა. მიუხედავად იმისა, რომ ჟან სილვა მაგარია, ეს ნოკაუტიც მართლა კარგი იყო. ძალიან უცნაურად გამოდის თითქოს აი ესე პირამიდასავით ვალაგებ და უბრალოდ მაღლა ავდივარ, მაგრამ ისევ ჩემი სუბიექტური გემოვნებით და ისევ მხოლოდ იმის გამო, რომ ხედავ შემდეგი რეებიც არის, სილვა ბაღდასარიანი, მოკლედ წავა ნორმალურში. სუფთა გემოვნების თვალსაზრისით, ანუ რახან ეს ნოკაუტი ჩავსვი ნორმალურში, საერთოდ არ ნიშნავს, რომ მაგარში არ უნდა ჩამეжდარიყო და რომელიღაც ჯობია. უბრალოდ მე ესე ვფიქრობ, ესე მომწონს. გადავედით შემდეგზე და უკვე ნელ-ნელა ინტრიგაც იმატებს, იმიტომ რომ მაგარ ნოკაუტებს მივოდექით. სუპერმსბუქ წონას კიდევ ერთი უმაგრესი ბიჭი გამოუჩნდა როსტერში და ეს უელმეიქერია. სხვათა შორის ბევრი დაიწერა, რომ უელმეიქერი შემდეგ ბრძოლას ალექსანდრე თოფურიასთან ჩაატარებს და თუ ეს მართლა ასეა, უმაგრესი ჯახი გველოდება. აქვს ძალიან მწარე ხელები, რაც უკვე დაამტკიცა საიმანის წინააღმდეგ. არ ვიცი ამ სიაში ჯერ მოუტენიო რატოა და მე საიმანი არ დაპირიქით უნდა იყოს, მაგრამ ოკეი, გავუვეთ. საიტაც მიდიოდა ტიპი, იქვეც გაუშვა და მიაძინა. ძალიან მაგარი ტიპია, ბანტამვეიტს ძალიან ბევრ პრობლემას შეუქმნის ჩემი აზრით. ოღონდ გულისხმობ ცოტა აი ტოპ 10-ულ შიგნით. ტოპ 5-ზე ნუ არ ვამბობ, მით უმეტეს ახლა ჩემპიონთან ჩვენი ბურთთან იქ ძალიან მეეჭობა რამე ისეთი იქნას. ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ჯერ საკამარისი არ აქვს დამტკიცებული და გაკეთებული, რომ აი ეგ ვიფიქრო. მაგრამ ძალიან მაგარი ტიპია, თუ მართლა გამართლდა ეგ ჭორი და შეხვდა ალექსანდრე თოფურიას, გარანტია გაქვთ, რომ ძალიან მაგარ ჩხუბს უყურებთ. ბევრი რო აღარ გავახუროთ, მოკლედ, უელმეიქერი საიმანი ჩაჯდება კარგში. გადავედით შემდეგ ნოკაუტზე. ისე უელმეიქერი მეორედ მოხვდა უკვე ტოპ 15-ში ამ კაცის ნოკაუტი და ამჯერად უკვე მოუტენიოს წინააღმდეგ. ხო, აი ეს ბრძოლა იყო კამარუს და ბაკლის ქარდზე პრელიმებზე ოღონდ. ახლა მაგრა გართულდა საქმე. მინდა მნიშვნელობა one punch KO-ს რაც არის რა. აი ერთი დარტყმით გათიშვა. მაგრამ ერთი წამი. ეს ნოკაუტი მოუტენიოსთან უელმეიქერის საიმანთან ნოკაუტს მე პირადად ეხა მირჩევნია, რომ დაუპიკრდე. მაგრამ აი შემდეგი ბრძოლები ისეთია, ნორმალურში გამორიცხული ამ ნოკაუტს ვერ ჩავსვა, იმიტომ რომ ნორმალური ძალიან შეურაცხყოფა იქნება. აი მაღლაც ჩავსვავდი, მაგრამ აი მაღლა ცოტა სხვა რაღაცეები მე მგონია რომ სხვა რაღაცეები ჩაჯდება. მოდი ჩავსვათ კარგში რა, ესეც კარგში ჩავსვათ. ჯერჯერობით მოდი ასე იყოს რა. იმ ღონისძიებაზე, სადაც მოიკანო ბენუა სენდენს დაუპირისპირდა, მაგ ქარდზე იყო ფარიზი ამისა და მათ ფრევოლას ბრძოლა, რომელიც უმშვენიერესი ნოკაუტით დასრულდა. პირადი რეკორდი გააუმჯობესა ზიამა. ვაუ! არ ჩავსვა ნორმალურში, აი შემდეგ ისეთი ნოკაუტები მოდის, რომ ყველა ვარიანტში მაღლავა ეს ყველაფერი, მაგრამ დარჩენილი ნოკაუტებიდან ერთი მაინც რა, ერთიღა დარჩა, რომელიც უნდა ჩაჯდეს ნორმალურში, რომ ეს ხუთეული შეიკრას. ორია მხოლოდ კანდიდატი ისეთი, რომელსაც გავიმეტებ, რომ ნორმალურში ჩავსვა და მათ შორის ერთ-ერთი არის ეს. ისევ შეგახსენებთ, რომ ეს ყველაფერი არის შედარებითი, სუბიექტური. მე ძალიან მომეწონა ეს ნოკაუტი, მაგრამ რა ვქნათ, უსამართლოა ცხოვრება, ზეამ ფრეოლე ჩაჯდება ნორმალურში რა და ნორმალურის ხუთეული
ამით შევავსეთ, всё, მორჩა, დანარჩენი ნოკაუტები ახლა წავა მაღლა და აი ეხლა უფრო რთული გადაწყვეტილებების მიღება მომიწევს, იმიტომ რომ ერთმანეთზე უკეთესებია ყველა, აი აქ დარჩენიდან მართლა ყველა ძალიან ბრუტალურია და წავედით. UFC 300-ზე, რომელიც ამ საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე კარგი ღონისძიება იყო ორგანიზაციაში, ბრძოლა გაიმართა BMF-ის ქამარზე, იმჟამინდელი BMF ჩემპიონის ჯასტინ გეიჯისა და ჰავაილ მაქს ჰოლოუეის შორის. მიუხედავად იმისა, რომ მთელი ბრძოლა ჰოლოუეი მაგრად დაასინიაკა მოწინააღმდეგე, ბოლო წამებში ოქტაგონის ცენტრისკენ მიუთითა და გაცვლებში ჩაითრია. ბოლოს კი აი ეს მოხდა. 300 BMF-ის ქამარზე ბრძოლა! ვაუ! ზოგადად ნოკაუტს რითი აფასებენ რა? თვალისწინებენ ხოლმე ვინ ვის წინააღმდეგ არის, ვინ როგორ კონდიციაში არის, სიტუაცია როგორია, საჩემპიონო ბრძოლა, ერლი პრელიმია, რა არის, როგორ არის. რაღაცებს ზოგადად ითვალისწინებენ ხოლმე, მაგრამ რახან ჩვენი დღევანდელი კრიტერიუმი არის ბრუტალურობა. კაცი ამ დღეში ჩააგდო 5 რაუნდი. ბოლოს უთხრა რომ აი აქ მოდიო და აი ამას გავუკეთებ. და მე 4-ად დაკეცო, ანუ ტიპი მოიკეცა, პროსტა მოიკეცა, აი ჩაიკეცაც არ ქვია მაგას, აი უბრალოდ აი ესე მოიჭმუჭნა და ისე დაეცა. მოდი გავუშვათ მაგარში. მოდი იყოს პირველი, რომელიც ჩაჯდება მაგარში და იყოს აქ. წავედით შემდეგზე. UFC 317, კარდი, რომელიც ქართველებს არც არასდროს დაგვაუწყდება. ქვემსუბუქიდან ამოსული ილია მსუბუქ ზონაში ვაკანტურ ქამარზე ეჯახება ჩარლს დუ ბრონქს ოლივეირას. ისედაც ვიცოდით, რომ ილია სიტყვის კაცი იყო, და 29 ივნისს კიდევ ერთხელ შეგვახსენა და პირველივე რაუნდში ის გააკეთა, რასაც ყველა ველოდით. უძრავს ძალიან კარგად. ეს აფერკაცი დიდი ჩასწდება ყველაფერი თოფურიასგან. აი გულწრფელად რა, ზედმეტი სუბიექტურობის, ქართველობის, თანამემამულობის და რაღაცების გარეშე რა. თუ ნოკაუტებს ვალაგებთ სუფთა ბრუტალურობით, წარე აი რაღაცა ცხოველური. დარჩენილი ნოკაუტებიდან ეს და არა მარტო დარჩენილი ნოკაუტებიდან რა, არანაირი ემოციები არ მალაპარაკებს, кайხანი გავიდა უკვე ამ ნოკაუტის მერე და ეიფორიიდან გამოსული ვართ ყველა. ამ ნოკაუტს ულაპარაკოთ ჩავსვავდი საუკეთესოში. ოქტაგონის ცენტრში. გასაგებია რომ ოლივეირას სუსტი ყბა აქვს და ასე და შემდეგ. გასაგებია, მაგრამ ძალიან მეეჭვება. ყოველ შემთხვევაში ახლა არ მახსენდება სუბუქ ზონაში ვინმეს კონდეს ეგეთი ძლიერი ყბა, რომ ამას გაუძლოს. ანუ ამას ვინ გაუძლებდა მე წარმოდგენა არ მაქვს. ჩემი აზრით, ჩემი გემოვნებით ეს ნოკაუტი იმსახურებს რომ იყოს საუკეთესოში. ეხლა გავაგრძელოთ. UFC 308 კიდევ ერთხელ პირდაპირ მაგალითი იმის თუ რა ხდება, როდესაც მოგულიანებული ხარ თოფურიის იწვევ ჩხუბში და გწამს რომ მარტივად მოუგებ. ნოკაუტი, რომლის შემდეგაც ნახევარი ეტიჰად არენა ტირილად იქცა. ნახევარმა კი სიხარულისგან დალეწა იქაურობა. კარგია ილია, კარგია, ზუდად არის. ბაბა! და ფინიში! ჰოლოუეისთან ეს ბრძოლა და ეს ნოკაუტი მართლა გასაოცარი იყო. აი ლაივში ყურების დროს იმდენი ადრენალინი მქონდა, როცა უყურებდით, რომ აი ვერ აგიხწერთ. მაგრამ რამდენად უცნაურადაც არ უნდა ჭირდეს და რამდენად კომენტარებში უნდა შემოხვიდეთ და რაღაცა დამიწეროთ, რომ შენ ძმა ვაზრზე არ ხარო. ამ ნოკაუტს ისე და ისე შედარებითია ყველაფერი ბრუტალურობის თვალსაზრისით, მიუხედავად იმისა, რომ ბოლოს იმ მარცხენა ჰუკით ისეთი მოწყვიტა, რომ თვალები გადაუყირავდა ჰოლოუის უკან, ამ ნოკაუტს გაუშვებდი მაგარში. გაუშვებდი მაგარში თუ არ გაუშვებდი მაგარში. მე მგონია რომ აი ეს დარჩენილიც არის უფრო წარეები. შიმინგი, ფენგი იყო ის ჩხუბი, რომელიც თუ სწორად მახსოვს, იმავე დღეს იყო, როცა პიოტრიანმა ფიგერედოს მოუგო. ზუსტად მახსოვს ეგ დღე, ბრძოლა დღისით იყო. მაგეწამს ტელევიზორს არ უყურებდი და კომენტატორმა უწია ხმას და უცებ გავარდი და ვხედავ ქალი გდია, კისერ მოღრეცილი და ვერ მოძრაობს და ეგრევე უკან გადავახვიე რომ ენახა. ასე რომ მოდი კიდე ერთხელ ნახოთ. To get any throw, she's got to lower her level and attack the hip. Massive head kick, she's out! Shiming! კაი, წინა ბრძოლებში რაღაც გარემო პირობები და რაღაც სხვა ფაქტორები არ გამითვალისწინებია, მაგრამ ეს ცოტათი გამონაკლისი იყოს. მოდი იმ მხრივ, რომ ეს ბრძოლა იყოს თროუეიჩი. ქალებში ამ ძალიან მსუბუქები არიან რა. ჩემი აზრით ზედმეტად ბრუტალური იყო. ახლა ვფიქრობ მაგარში ჩავსვა თუ ძალიან მაგარში. ასე რომ უნდა გავითვალისწინოთ შემდეგ რეები გვაქვს და შიმინგის და ფენგის ბრძოლა ჩავსვათ მაგარში და აი ეს სამეულით შევკრათ. გურჩება ერთი ბრძოლა ძალიან მაგარში ჩასასმელი და გურჩება ორი ბრძოლა კარგში ჩასასმელი. ასე რომ ნახოთ რა იქნება.
მივადექით დღეს, როდესაც საქართველოს პირველი ქართველი ჩემპიონი მოევლინა ოქტაგონზე. ილიამ ქვემსუბუქიწონის ლეგენდის ალექს ვოლკანოვსკის დანოკაუტება შეძლო. Here's another jab. Snapped it off beautifully there. Oh, good shots. ეს ხუბები როდესაც ჩამომიწერა GPD-მ. აი დაახლოებით აღქმა მქონდა სად რისი ჩასმა შეიძლებოდა, მაგრამ აი ესე როცა ახლიდან უყურებ კიდე ერთხელ და იაზრებ, შეიძლება უცებ აზრი შეგეცვალოს და ეხა ცოტა ეგრე მიჭირს. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ბოლო მარჯვენა, რომელმაც ვოლკანოვსკიმ აი თვალები ღია დატოვა და დავარდნამდე გონზე აღარ იყო უკვე, ბოდიში ილოსთან, მაგრამ მოდი ვოლკანოვსკისთან ნოკაუტი გაუშვათ კარგში. მიუხედავად იმისა, რომ კარგზე ბევრად მაღლა არის წესით, გაუშვათ კარგში. ამასობაში თქვენ გაამზადეთ, დამიწერეთ კომენტარები, როგორ დაალაგებდით, ან თუ ყველაფერს ვერ დამიწერთ, საუკეთესოში და ძალიან მაგარში, რომელ სამბრძოლას ჩასვავდით. ანუ ერთი საუკეთესო და ორი ძალიან მაგარი. მანამდე მე გავაგრძელებ. UFC Fight Night-ზე, სადაც მთავარ ღონისძიებაზე ყველასათვის საყვარელი გაზიევი ჩხუბობდა, ამ ქარtზე შედგა სუპერმსუბუქიწონის ბრძოლა ვინისიუს ოლივეირასა და სოპაჟის შორის, სადაც ბრაზილიელებმა ულამაზესი ნოკაუტით გაართო იქაურობა. ბევრს არ ვილაპარაკებ ამ შემთხვევაში. ოლივეირა სოპაჟი ჩემი აზრით გავა ძალიან მაგარში, ბრუტალურობის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ესეთი მუხლი სახეში, აი ეს კაც ესე შეაფრინდე და აი ეს გაუკეთო. ჩემი აზრით არ ვიცი. და დაგვრჩა ბოლო, კაცი რომელიც მე პირადად დიდად გულზე არ მეხატება, მაგრამ რაც გააკეთა ამ ბრძოლაში, მართლა ძალიან მაგარი იყო. იმ ქარtze, სადაც თოფურია ჰოლოვეის ეჩხუბა, მაგ ქარtze იყო შარაბულეტი პეტროსიანიც. და სხვათა შორის სანამ ბრძოლა დაიწყებოდა, ძალიან ბევრი ფიქრობდა, მათ შორის ჩემს სამეგობროშიც, რომ შარა ნოკაუტით მოიგებდა ამ ჩხუბს. Medov and now a body kick for Sharabullet. როგორც ასეთი ფორმა ნოკაუტი ძალიან მაგარი იყო, მაგრამ წყარი არ ჩანდა რა. აი უბრალოდ ბრმა ბექფისტი მოხვდა. ესე უყურებდი მე, მაგრამ მე გამეორებაზე რომ ვნახეთ, აი ეს მოუვიდა, ეხლა რასაც უყურებ, აი ეს. აუ, ეს არის მოწყვეტა. მაგარი ნოკაუტი იყო მართლა. მაგრამ ბოდიში შარაბულეტთან, ბოდიში მეკობრეებთან მოუწევს რომ ჩაჯდეს კარგში და მივიღეთ ესეთი თაელისტი მოკლედ. მოკლედ ესე დასრულდა ჩვენი თაელისტი. საუკეთესოში მოვახვედრეთ რა, ანუ ჩაჯდა ქართველი, ჩემი სუბიექტური გემოვნებით ეს იყო ყველაზე ბრუტალური ნოკაუტი 20-24-25 წლებში აქამდე რაც ყოფილა. 20-25 კიდე ნახევარი წინ არის. დარწმუნებული ვარ კიდე ბევრ მაგარ ნოკაუტს ვნახავთ და მე შეიძლება ამის მეორე ნაწილის გაკეთება. მანამდე დამიწერეთ რაზე შეიძლება კიდევ იგივე გაკეთდეს, ეს მაგალითად პერფორმანსებზე, ზოგადად მებრძოლებზე, საუკეთესო მებრძოლთა შორის რომელია საუკეთესო და ასე შემდეგ. და არ დაგავიწყდეთ რომ თქვენი ვერსიები დამიწეროთ, რაში მეთანხმებით, რაში არ მეთანხმებით, თქვენ როგორ დაალაგებდით. მე კიდღეს დაგემშვიდობებით, იმედია მოგეწონათ ასეთი ტიპის ვიდეო, თუ მოგეწონათ გავაგრძელებ ამ სერიებს სამომავლოდ. ახლა კი დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.